გალერია კარგად გაიგეთ და ტერიტორია ვარიანტ დაანახატებზე. უკვე ჩემი პირველი მე მეუბნებოდა რომ მოდი ახლა ესეთები გააკეთე, რომ ხალხი ამას ელოდება, ესეთ ნახატებს ელოდება და ჩემს 25 ასაკში ეს იყო თითქოს აი რომ შეშემოწო და მითხრა რომ აი ესეთი ნახატი ნუ ძალიან ისეთ რაღაც არის. მეუბნებოდა რომ 3 წელს განმავლობაში გეკნება ისეთი ხელფასი საკმაოდ კარგი და ოღონდ რასაც დახატა მომცემ ნახატებზე. Ეს პრაქტიკულად დანიშნული იქნება მას რომ გაკეთებინა, მაგრამ ნუ არაფრით ვერ გავბედე რომ მეთქი ახლა ამინდე ნახატების კეთება, პრაქტიკულებია ნახატები ქონდა, სადაც თქვენ ცეცით რომ ფორმალურად უნდას გავს რა ხდია ჩემი ზოგი ნახატები. შეიძლება ერთი კითხვა გაგიცია ამ ახლა. ერთ ძალიან სწორია. მოგეთ ამით იცით რა შეიძლება მომდეს რომ გალერეა შეიძლება როცა იმოქმედო შენზე იმდრო ფული შენ არ აგავს რაღაც მე თაფოთობა დამწყდება და შეიძლება ვიქრას რომ მოდი შენ თუ ამას გააკეთებ რა თქმა უნდა ფული გექნება ის გექნება და უფრო რაღაცა ისაკავს რა შეიძლება რომ გალერეა თუ არა ძალიან ზუსტი გემოვნება და ძალიან არ მოყვება შენ რა ინტერესებს რა თქმა უნდა ყველა საინტერესოს ფული უნდა გააკეთებს სხვა ხელ უნდა უნდა გააკეთოს გალერეა თუ ძალიან ზუსტი ვერ ხარჯავა მაგაზე შეიძლება რომ გადაჩეროს და ვეღარ უკვე ვეღარ იაზრო მაგალო შემოქმედებ იმიტომ რომ პირობა ხა ისევ გააკეთო რა თქმა უნდა. რა ხდება ჩვენ და ხო ყველა აკეთებს ერთი და იგივეს ვიდრო ქუჩაში უნდა გაგიდოს სასწრაფო დამღაცა ზონის და იმიტომ იცის რომ ის გაგიდა და რა თქმა უნდა კიდე გაეხდება ხო. თუ ასე იწყებს ჰორმონი ფიქს უკვე მან თავდება შენ შემოქმედებითი ისე თქვია აზროვნება. სხვა პლანეტა არის და ყველაფერი აინტერესებდა. და ამიტომ მოხდა აგრეთვე რომ მოვიდა ყველა, როგორც აი ნახეს რაღაცა ქვეყნიდან ჩამოვიდა ეს მე ტელევიზორში ნახეს წაიკითხეს და დაინტერესდა, ხო? ეხლა საბჭოთა კავშირიდან წამოსვლა არის ეგეთი საკითხი. მაშინ იყო რომ გაიხსნა ეს ქვეყანა და ცენტრი ისა რა ქვია ეხლა უკვე ხელოვნება უკვე ყველას ის თუ კიდე რაღაცა ქვეყანა არის რაღაც ხელბიზეთში ან სასწავლებლად ყველაზე უფრო და საზოგადოებები არის ისეთი არალიბერალური იქიდან შეიძლება წარმოვიდეს და გეი არტისტი წარმოვიდეს ის დაინტერესდება იმიტომ რომ მე იქ აკეთებს ესეთ ფუნქციონირებაში პოლიტიკურ ფუნქციებში ვეფარებაში ხო და დღესდღეობით ახლა კი რა თქმა უნდა ლონდონიდან რო ვიყო და ჩემი მამა რო იყო ცნობილი კრიტიკოსი და ჩემი კლასელი რო იყოს ცნობილი კოლექციონერი შვილი რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება და ფასად რასაც კიდე იმას დააწერე მე უკვე კონტაქტები გავს ხა ჩვენ მაინც ვართ ისეთ ქვეყნიდან რომ საერთოდ არავის არ აინტერესებს ხელოვნება ჩვენს ქვეყანაში აბსოლუტურად არავის არ აინტერესებს რო იყო რო ჯორჯი საქართველოს რაღაცა ნახან არ გაუგიათ არავი დიდი დიდი არტისტი ხო ახლა რაღაცნაირად მეტად რამდენიმე კაცი არის რომელსაც შეიძლება უკვე ისწრებს რომ არსებობს რა თუ ესეთ დიდი ხელოვანი როგორც არის თქვა ცნობილი ხელოვანი პროვარია ხო მსოფლიოში ახან არავინ აქედან არ მოდის ამიტომაც ნიშნავს რომ ჩვენაც მიმდინარეობა გვაქვს არც გალერების არაფერი არ ხდება ახლა და აინტერესებს ხა მე რო ჩემძილებს რო უთხრა თქვა რომ ჩამოდი საქართველოში მოდი რა დავიაროთ და ნახოთ ხელოვანები და აი ცირა აი ხა წერ რო კოლექციონერი არის ქართული მე და უნდა რომ იყოს ერთ-ერთი ნახატი რაც მაგას აქვს და პასუხსაც არ მოაწერებენ იმიტომ რომ არ აინტერესებს საქართველოში არც ნახატის გაყიდვა მაგათ არც საქართველოს კოლექციონერი არც ქართული კრიტიკოსის აზრი არ აინტერესებს იმიტომ რომ არავინ არ არის ესეთი ცნობილი არ გას ისეთ ფინანსზე რა ახლა თუ აქედან გადავას ხოლოსახიცა და მას მეუყურებო რა გჭირდება იმას რომ იყოს ძალიან სერიოზული თანამედროვე მუზეუმი ძალიან სერიოზული მე ვფიქრობ რომ ეს იქნება ძალიან დიდ ხარჯებთან დაკავშირებული მაგრამ უნდა აშენდეს მსოფლიოში 10 ყველაზე ცნობილი არქიტექტორის მიერ რაც იზამს ეს რომ ეს არქიტექტორი გააშენოს ხო ყველა არტ ჟურნალში არტ ამერიკა არტ ფორუმში ყველა მსოფლიოს ყველა რაც გიგამოდის არტ ჟურნალში დაიწერება რომ თქვა რენცო პიანომ აშენა თავისი ახალი მუზეუმი, ახალი ხელოვნების ნიმუში. მე ვფიქრობ, ცხეთაში გადასარევი იქნება, იმიტომ რომ ახალგაზრდა მეხუთე საუკუნის ძეგლი და გეკნება 21 საუკუნის ახალგაზრდა სამყაროს არქიტექტურა, ხო? აი ეს შეხება. ამაზე დაწერს ყველა, სხვაც გადაუღებენ და ნახან რაღაცა თემა არის უკვე ისეთი, რომ როგორ ესეთ ძველ ქვეყანაში, ასეთი ძველი არქიტექტურის გვერდზე, რენცო პიანომ გააკეთა ისეთი, ისე და საერთოდ აღარ შეიძლება მე საქართველოს არც
arțul nu se lapară aici, dar ai minunat că asta care s-a întâmplat în Europa, îi trebuie cultural turism. Este milioane, câți mart, o mart, arhitecturi sunt așa, ce am să cartul și colotul. Robert Bilbao și Chadi Anu, Guggenheim, în afară. Hameți mă gândesc, pa Bilbao și la Tomina Targer, în afară, Guggenheim, și pe tot ce am spus, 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 și Nistris este ratan, scheta e o să aibă ce plus, dar nu e magari kilogram, ce se va vila samura, e romina, roda, pandora, anistris, a spus, e va, s-o dati de acolo, se va stavi si sa roci. Deci, ne va lazi nici nu mai. Ic mere, ce mi se întâmplă, se va adili ic nevarom, scatul mahe, o mă gata, ușurile beli, e ca avat, ce va ce ne va, ușurile beli, tavi si sculptura, dar e sucul de amis, dar se va, zanienta, ne vedea, a hafelul ne pasrea. Didi zoma are, se camerkis galerie are, zanien didi sa cau didi are, scot esaris, ciorebrevi, patar galerie, era sa cehla heda, ho, dar aris, rava sa ușurebrevi galerie, vida, ola stavim, ola stavim, interieri, canatelit, brat pauta, pe ulica atât de tuban și are scome galerie, vida, i cugue, da, i cugue, vai, spidina, didi sculptura, vida, muzomit, hana hana govina, crova, sala, cosa, ambii, hatra, virus, muzomit, gaidena, so gaidena, va muzomit, ერთი ხუთი ათი ნამუშევარი რო იყოს ერთი ქართული სკვადები ეცგერაძის გალერეა ხო ვინც არ ითხო 5-5 საკმაოდ საინტერესო იყო და მე შეიძლება ერთ საფულზე იყოს ახალგაზრდა არტისტების ჩვენება ჩამოყვანა ძალიან ცნობილი ხელოვანების იქიდან მაგათმა სტუდენტებს ჩვენ სტუდენტებს ლექცია ჩაუტანა ხო იმათმა მოყვანა და ჩემი გამოსილება რომ ძალიან ცოტა არის იმათმა მოყვანა როგორ იწერ და როგორ გააკეთა და Studenții au fost aici de la oameni care au fost aici de la oameni. Dar nu este ceva, dar s-a desfășurat un oameni și ceva, este un fel de a fi oameni care au fost aici de la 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 oameni Nu da, mi-a tot alăpat, dar ce am tăiat? Oi, mi-a tu ima s-a dat, mi-a tot ahas, vera, pe zvera, pe zvera, mi-a tot a unda va avea tot o usmă, dar e da, zvera, ho? Ai tres, mi-a tot modis student, i-a dat, da, i-a dat, s-a dat, s-a interesat, s-a dat, ima și el, pam, mi-a tot șole, varo, ima gade, pe zvera, s-a dat, șole, pe zvera, are tot atât, nu am mai sahel, ma. Am zis, ho? Ai Am văzut că Da, e nehaos, e nehaos, e sigur, da, e nehaos. Ca mine, magali, romanii de scartoli, helovani, naționali, ceni baslai, de ce am zis, e ten, ima și baslai, tu dași hedos. Mi-e dobro, mai e un hedos, dar arta interesant. Am asumat, da, e setii se rafia, formaro, ai arce, tu ce scalani, baci, mentar, tu ne este bluvaj, ca mine, dar helovani, baci. Rogurski, esmuzeu nici nu, meri, ceti posmul ne dați, da, serios, ulia, ar compromis, trebuie să-l ne dați, eros, cola prezirat să mă. Aș fi luat națiunul obit, mi s-a spus, da, am bicno, atare pe bani, arde, tineli, ar să afro, pe da, preti coșe națiunul, am canalis națiunul, da, tineli, ar să tu arăți de o să arde, preti canalul, e serios, ulit, vera s-o dis, vei da, vei bine, ce-am de tau, da, s-o da, arde, tu e sari, da. Am dat, sunt bine arhitecturi, gardi, nu am dat, pe ori să-ți luăm,
Mere gai de bătăi gnei bietcuat. Mere și gnei dacă doți rusmani gai de răz, ne gai de. Ii cam de arnăvul a fost era, pentru că este o valoare unde s-ar susține tot așa niște șeruri. Mere câte aharăvici, tu vine zona să actuarii ne se colecționeze biro, picro pe sahara. Zanenzuri de să gaze și gai de bătăi mici era cu lapa, reclamis, televiziunea și pa. Olamunda izrunosro. Da, ce ne facem să ne viață, este vitne vitne miro. Marto cartul care va scrie lopen, este cel patriotism, e sara istorie. Este vitne nu e avușor. Jamaica și se revia, zic lopen, dacă Jamaica și se revia, zic lopen, este Jamaica și se revia, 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 Jamaica și Bazelze, Miami Bazelze, Veneția și rog, imarte pe Basfasua Calatul și rog, când ai ieșit, o să-ți și avide să amit contact, ce mai poți? Mai tare este colecționare, are ianța cartă. Ai este când mi-e tare, dar îți se dar, este mi-e bunit, mi-e mână, dar îți se dar. O să-mi poți, unde gava de bine, ce mi-e colecționare, absolut, gada teva comera, și va arăta și arăta cu toți cei mai dar, magram tu ești combinația voastră, ești osis, da, colecționarii sunt abituali cu toți mașinile, dar da, îți trebuie să fii pisera cu ea. Nu este nimeni special la gala pe tot a fost da, a fost da. Colecționarii m-am dat aici, nu unde și aici, unde ai fac ideea că ea a halimat Canada, ideea că nu sunt satelisti. Așa că rahatul este nașalul, să ați versat vreun nașal. Dacă o pare și cam aici, rahatul și vreun nașal apare, dar în ochi să ne ținem cu apele, poate ne nașal, să ne ținem cu apele. Ai mofme de bașe la mare, să ai sors hos, este robot, ai cat in deci, este țina de bașe la tine, este fiul de bașe la mare, și tot dat mai știu să ne ținem. Acum, care mai este mofme de bașe la mare, Helonul este un parofiat, care are sara, helonul este instituția, galeria, helonul este librerie, helonul este un pasăpile, dar folosul de folos are olazim haur de gamsăsul, helonul este bazar. Romul este cuatăra, țarul de aici, atunci, dacă doar sunt de arhitectura, și nu sunt atunci, ca să condie romai, să se cadă cu cultul de dacă la căpșiu, cu ipa, care trebuie să cadă folosul de tine din fiecare. Care este localul este centrul? Acasiuri bazar și ei de bazar. Şirba kavgası yok, şirba arka bir gomar yok. Bora sizi kavet ver. Çünkü şevar çuna, çünkü şevar çuna da halkı imitiro, kata isro, idulot, kata hafta dilse, tanrıcı çoğu ihtis, sesariz çobiyaro, xelone bakondes da, rabici, ay sonunda kavage binot, halkı isat, rahat şesat, rebu bakro, Amerika şere gura, so, imat olas ki yer espis var, xelone bakro, ben puz devs imitiro, muzeumşi, unda ihoz, isarak, kondis, ay muzeumşi, ai rachte, ai să interesezi, am văzut taxele, taxele foarte sunt nevoie de foarte sunt. Dar asta e. Principiul și poate este să vii dar echipa din muzeu să amară de ce au ucis. Ai? Iste. Da, că dacă nu dai poți să iei taxe, da, naloge bismadi va, naloge bismadulevs muzeu, zrea. Ia pe care este zâmi domnul muzeu spune pe care este. Da, ac arăsă. Ai să o este cineva poate să mărtă niște mărtă. E mai întreagă. Sătura că avem sinalogeți, dar avem oficii, spuneți că n-a făcut celul zero, dar avem oficii magida, n-a făcut. Iți e Europa, magida America, magida aici. America magida. Mereu rău, mereu rău te bai. Fapt că am fost interesat, spun am fost interesat, și am tăiat agresivitatea al sunetului arhitecturos. Îmi asta ce am spus promovers. Magas, că muzeul și de aici tare greșit, dar am avut zâmbi galat, dar ele zic că se mi-a creșit, cu atât mai mult unul de spui, dar ar jos din bric, care este le ca să fie cum ai interesat, s-o tot dar dacă am văzut că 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 am văz
უფრო მაგისი უკვე ინტელექტუალური დონე განისაზღვრებოდეს გარციგის და რაც ჩამოიგედებს კეტელზე, ხო? იგი გავხსნით თავისას. ხო, და ეს თუ გაჩნდება, ნამდვილი კოლექციონერის თანაზე კიდია რაღაც უნდა იმას კითხავს მოსწონს, ხო? თქვათ ნამდვილად იცის რომ თვითონაც არის რაღაც. არის ხალხი, ვინც ინვესტიციის გამოყენებული, ინვესტიციის გამოყენებულობს და ფიქრობს ახლა მას იყიდის და გამოყენება თუ უფრო ფიქრობს არის თუ არა. იყოს ეგეთი ხალხი. მას ხელობა არის მის სწავლა რაღაცას აიქრევს, ფუზამს გადაუხდეს და ისეთ სტრესი კიდე კურატორი რაღაცა კარგად გამიწევს, რომ ამას ისა ძანშები ფიქრობენ და ხელოვნურად ხო ხდება ბოდიში რომ გაიგო, ხალხი კეთდება. ხელოვნურადაც ხდება, ხა არის ის არ არის თქვათ ისეთი ტრუდის, მაგრამ ხელოვნურად კი ეს აი ამ მომენტში და რა ხელოვნება და არ ხო არა აი იცით რა როგორც ყველა საზოგადოება შეიძლება არის ნაცნობობა თქვათ რაღაცის შული რაღაცის ფიზიკური რაღაცის საყვარელი ეს არის ყველა საზოგადოებაში იმან შეიძლება გამოფენა მიიღოს სადაც სიმძიმ რომ და იმის ნაცნობები იყიდიან იმიტომ რომ ისე შული არის როგორც ყველაზე პრიორიტი და მოკდა საწყალის ბიჭი ნიუ-იორკში აღმოჩნდა რომ კიდე თურმე არსებობს ანდერგრაუნდი და ნუტიპის სვანდას ნარკოტიკებზე იყო და აი თურმე ნიუ-იორკში კიდე ყავს ეგეთი არტისტები რომლებიც კიდე კიდია თვითონ თავისი ფინანსური ისა და თავის კამერით რაღაცებს კიდე შუაღამე გათიშული და მე მიწერ სტატიას ძალიან ისე ნამდვილად ჩაწერო ესო მისი ბებიაო არისო ისაო რა ქვია სტამავის სახელი არის როგორც მედიჩები რომ იტალიაში არის ესეთი ბიზნესი. ა? ხო. ხო და ეს იმ ნამიოკით მივხვდი რომ თან გამთონდა გადახდილი იყო ამ სტატიის უშუალოდ გიოზაი დრაინგის დიმაში ხო? მაგრამ საერთოდ მაინც წერალმა მაინც აირჩია რომ დაგვაგებინოს რა რომ ეხლა ავიანომაც ახლა მე არ მესმის რა ხდება აქ. ეს არის დემენილ ქვია იმ სოჯასთან ბებიას. და ეს შვილიშვილი რომელიც ისე ბებიას არ ელაპარაკებოდა აპრილს რომ ამბობდა მაგისი არა ამა თუ არ უყარ ხოლმე ეს ბებიების და იმების ბევრი თუნდაც თუ გააკეთე მაგრამ საქმე მაშინ რომ ზღვაფერი აქვს და ეს ხო და ერთი რაღაცები იმასებოდა რა ხდება რომ ხაინის ხელოვნებას ვერაფრით ვერ მიწრო საერთოდ რაღაცა საშუალოზე ის არის მაგრამ ну имас თავისი ცხოვრები და ბეზისებოდა თავისი ფერფულები და ამიტომაც ცხოვრობდა რაღაცა და ფერფულში და სხვა იმაში და ამ ფიქსებს რომ შეგეთ ფაზინებ დიდი ბოდი იმას ბედის გარეშე ფაქლანი არ არის აი მე ვინახია გერმანიაში გალერისტი გალერიის მეტანომე როგორ აკეთებს საკმაო საშუალო დონის ხატვისაგან ფულია შემოსავლია ხატვის აი ეს არ არის არაერთი ბებია იქ არის თუნდაც ძიძოსა და აი ეს მოეწონა ხო ეს ფესკოვანი მოეწონა არა მე მოეწონა თუ ის არ ხონდა საშუალება რომ ვიდო რომ კარგი კონტაქტები აქვს და კარგი წმია რომ აყიდინეს იგი ეს ძალიან ხელოვნურად ხელოვნების წინდაწევა აი ამაზე მაგ ძალიან დიდი ახსნა აღსპორტება ვიდო რომ აბსოლუტურად დაუგებარი მხატვარი არ მინდა სახელი დაგვარედა ყველა იყო თუ იცით ეს მხატვარი იდეა და აწერი არ ვიცი მე 100000 რომელიც ოდესღაც გალერისტმა გაუკეთა ესეთი იმ ნამიჯი იმიტომ რომ თავისი კონტაქტის ხარჯზე გამის არტისტის კონტაქტის არა თავისი გალერის ფონდა დიდი ფონდა დიდი ფონდა თვითონ ძალიან დიდი იყო გალერია მისთვის იყო ხობი ეს არის მისი ხობი არავით არის სულ სხვა შემოსავალები სულ სხვა რაღაც არავინ არის გამიმაგული ნახატის და არხების და არავინ არ დაიჯეროთ თქო ვინმე არის თევზის ფაბრიკები ფონდა თევზის და იქიდან შემოდიოდა უკეთებდა და ძალიან და ის ხალხი დღეს არის ცნობილი ხალხი აი ამ ეტაპი აი ამ პროცესს ეს რომელიც რაღაც ამფირონულად მოსწონდა ეს ადამიანი ხა თუ რაღაცა პიროვნულად მას მოსწონდა იგი ეთყობა მაინც კიდე ნალოგი ოსმიდეს მიეს ვიღა ამაზე რა იმაშობოდა აი ესება რაღაცა აი ესეთი რაღაცებიც რო ხდება ესეთი რაღაცაც ხდება აქ მე მდიდრეობით ხდება კიდე ხო მისი პოპულარობა მე უკვე ვიცახი რომ სადამი ხელოვნება ხო, მაგრამ ახლა ის სადაც ხელოვნება. კოლექტივი შეფო ხელოვნება ნამდვილად და ვერასოდეს ვერ იმასებს. ამერიკაში მოხდება, ბალგანაც მოხდება, ეს გალერეას ყველგან ხელოვნება. ხო, მაგრამ არასოდეს კოლექტივი შეფო არ იქნება 2 მილიონი. მერთმა დიდხანს აწყობს